ეს განმახორციელებთ პროექტი ამზა, რომლის მიზანი იყო ქართულ-აფხაზური კულტურის გაცნობა, დამტკიცება ჩვენი უძიდესი მეგობრული ურთიერთობების და ამ ყველაფრის სპექტაკლში გადმოცემა. სპექტაკლის მსვლელობისას ბავშვებმა გააცოცხლეს მორდოობის უმნიშვნელოვანესი ტრადიცია და ხაზი გაუსვეს კიდევ ერთხელ ქართულ-აფხაზურ მეგობრობის მნიშვნელობას. პროექტ ამზას განხორციელებაში დაგვეხმარა ქალაქის უბნის მერია და კავკასიის კულტურის სამინისტრო. მადლობას ვუხდით მათ ამ თანადგომისთვის და მეტი გვაქვს მომდევნო თანამშრომლობის. ორგანიზაცია დობადონა მუშაობს შესუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან და ჩვენ ყველანაირად ვეცადეთ, რომ ჩვენი ბავშვების მონაწილეობით ეს დღე ყოფილიყო ყველაზე ლამაზი. არ არსებობს საქართველო აფხაზეთის გარეშე და აფხაზეთი საქართველოს გარეშე.